გამარჯობათ, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემ არხზე. ხმები არ შეიმჩნიოთ, გვერდით რემონტი არის და ფიზიკურად მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდი რომ ვიდეო ჩამეწერა, მაგრამ აზრი არ აქვს, ხონერად ვერ მოვახერხე. შესაბამისად ხმები არ შეიმჩნიოთ. დღეს გვექნება თემა სახელწოდებით უახლოეს პერიოდში რა სიახლეები მელოდება, ანუ სასიხარულო მომენტი, რომელიც უახლოეს პერიოდში იქნება თქვენთვის. უახლოეს პერიოდი მოიაზრებს ზოგადად 1 თვიდან მაქსიმუმ 3 თვემდე. შესაბამისად ვნახოთ თქვენთვის როგორი იქნება ინფორმაციები. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის უახლოეს პერიოდში რა სიახლეები იქნება სასიხარულო კუთხით. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა სიახლეები იქნება სასიხარულო კუთხით და მესამე ვარიანტი. შეხედეთ კარტებს, დაფიქრდით, აირჩიეთ თქვენ სასურველი ვარიანტის, რომელიც ახლოს არის, რომელიც უფრო მეტად დაგიძახეთ ინტუიციურად. ენერგობალანსირებისთვის მოწონება, კომენტარი, გაზიარება არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. დავიწყე პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. უახლოეს პერიოდში პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს რა გაახარებთ? რა კარგი სიახლე იქნება? დავიწყებ იმით, რომ აქამდე თუ კი რაიმე სახის დაპირებები იყო, რომლებსაც აქამდე ვინმე ადამიანი გვპირდებოდათ და არ სრულდებოდა, ან უშუალოდ ხალხისგან იყო მაქსიმალური გამომყენებლობის სიტუაცია, რეალურად ეხლა უკვე დაინახავთ მათ რეალურ სახეს. სრული სიტყვის მნიშვნელობით სიტუაციები შეიქმნება ისეთი, რომ თავადვე ჩამოქცილდებიან ესეთი ადამიანები, ხო? ასევე აქ რასაც მიჩვენებს სიახლეების კუთხით კარგი მატერიალური მდგომარეობის სიტუაციაში გადადიხართ. აქ პირდაპირ მნიშვნელობით დაგისტაბილურდებათ ფინანსური საკითხი. გარკვეულ კატეგორიაზე შესაძლებელი არის გადათამაშდეს ვალის დაბრუნების სიტუაცია. გარკვეულ კატეგორიაზე შეიძლება გადათამაშდეს როგორც ასეთი რაღაც კონკრეტული ვალის ჩახურვის სიტუაცია, ბანკთან დაკავშირებული თემები, ხო? აი ყველაფერი რაც კონკრეტულად დაკავშირებულია ის საბუთები, ფინანსური, მატერიალური მდგომარეობის სიტუაციების კუთხით, ყველაფერი ეს თემები გილაგდება. უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მოთმინება უნდა გამოიჩინა, უფრო მეტი უნდა ძალისხმევა ჩადო საკუთარ თავში, რომ ყველაფერი რეალობა მიიღო ისეთი, როგორც არის და შინაგანი შიშები, რომლებიც შეიძლება რომ ჰქონოდა და გააქვს გარკვეული კუთხით, აი ამ ყველაფრისგან განთავისუფლების მდგომარეობა არის. ასე რომ საკმაოდ კარგი ვაიბების, ასე ვთქვათ, სიტუაციებში გადადიხარ და კარგი ენერგიები იქნება შენთვის და მეტად იყავი მადლიერი იმის, რაც გაგაჩნია. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ნახოთ ზოგადად უახლოეს პერიოდში რა სასიხარულო სიახლეები ექნება. პირდაპირ მნიშვნელობით დედოფალი და მეფე ერთდროულად მოვიდა კვერთხები, საკმაოდ აქტიური სიტუაციები, აქტიური ენერგიები, ცეცხლოვანი ენერგიები. ეს იქნება პერიოდი, როდესაც უფრო მეტად იმატებს თქვენთვის გამართლების სიტუაციები, რაც არ უნდა წამოიწყოთ, რასაც არ უნდა ხელი წაუხო საქმიან სიტუაციას, ან დაიწყოთ საკმაოდ ძალიან კარგ ენერგიებში გახვალთ. უფრო მეტად ადვილად იქნება ეს ყველაფერი, უფრო მეტად გამოსვლადი იქნება, წინსვლის მდგომარეობა, წარმატების თემები. ერთადერთი მომენტი რაც არის, არ უნდა იზარმაცო. მაქსიმალურად შენი თავი დატვირთე როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალური კუთხის რასაც მიჩვენებს და ძალიან კარგ სასურველ შედეგებში გადიხარ. აქ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის თქვენთვის იქნება პერიოდი ნაყოფის აღების პერიოდი. ხო, აი როგორც მოსავალი რაღაცა დათესე, რაღაცა თემაში დებდი ენერგიას და შედეგი გამოიღო ამ სიტუაციამ. დაჯილდოვების მსგავს რაღაცა საჩუქრის სახით, ძღვენის სახით მოსული თემები იქნება შენთვის. ეს ყველაფერი, რასაც დიდი ხანია ელოდებოდი უახლოესი პერიოდების განმავლობაში. და რა თქმა უნდა, მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა სიახლეები იქნება უახლოეს პერიოდში. აქ პირდაპირ მნიშვნელობით ზომიერება, რა თქმა უნდა, სტაბილურად კარგი ენერგიების კუთხით მიჩვენებს, რომ იქნება ზომიერება შენარჩუნებული და ასევე აქ რაც არის მდგომარეობა, გამოდიხართ რაღაცა ჩაკეტილი წრის მდგომარეობიდან. ორიანი კვერთხები ეს არის რაღაცა კონკრეტული გზაგასაყარის სიტუაცია, რომლის მიმართულებითაც შეგიძლია რომ შენ წახვიდე. რაღაცა არჩევანიც გააკეთო და ამავდროულად გადადგა ნაბიჯიც. ანუ სამიანი თუ არის ჩაკეტილი პერიოდი და უბრალოდ ოცნებების თემაში, ორიანი უკვე ეს არის ქმედებების სიტუაცია. აქ რაც შემიძლია თამამად თქვა, უახლოეს პერიოდში გექნება შესაძლებლობები შენი, ასე ვთქვათ, სიტუაციები უფრო და უფრო წინ წაწიო. იყავი რაღაცა მომენტში დაღონებული თემაში, რაღაცა სიტუაცია გამოვარდება ისეთი, რაც სასიხარულო სიტუაციის კუთხით შეგეცავს, ანუ პერიოდი არის შენთვის წინსვლა, განვითარება, აღორძინების პერიოდი, რაღაც ახალ ეტაპზე ცხოვრების ველზე გადასვლის პერიოდი, გამართლების პერიოდი, თუ კი დიდი ხანი რაიმე სასურველ სიტუაციას ელოდებოდი, სასურველი სიტუაციის მიღების პერიოდი, როგორც არასდროს სამყაროს მხარდაჭერა და უზენაესისგან პირდაპირ მნიშვნელობით შენ მხარეს არის, გისურვებ წარმატებას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ნახვამდის.